ვიდა ეხა რაღაცა არ მომწონს. Არა, მე უნდა მოგეწონოს და ალბათ მიზეზი მართლა ძალიან მოსაწონია მთელი საქართველოსთვის. Დღეს 11 თებერვალს მთელი ევროპა და მათ შორის საქართველო აღნიშნავს გადაუდებელი დახმარების ნომრის 112 დღეს. Მათ შორის მეც თქვენც უერთდებით ამ დღეს. Და ჩვენ უფრო სიმბოლურად, მაგრამ შენ ფორმა მე რატო ესე, რა თქმა უნდა, ჩვენ საქართველოში წამოიწეს სოციალური პროექტი ერთი დღე ოპერატორებთან ერთად, რომლებიც 24 საათი მუშაობენ მხოლოდ იმისთვის, რომ დაგეხმარონ თქვენ. Მე ხუთწილად პატივი რომ პირველი ყოფილიყავი, ვინც აიღებდა თავის თავზე ამ პასუხის გებლობას. Ამიტომაც მე სახლში გამომიარა არაჩვეულებრივმა მანქანამ, წამიყვანა რაღაცნაირ შენობაში და მამუშავა მათთან ერთად. Მოდი ვნახოთ ერთად რა გავაკეთე 112 შენობაში. Ნახოთ. Მე მოვედი 112-ის შენობაში, მე მყავს არჩეულებრივ მასპინძელი ოთო, რომელიც გახლავთ ოპერატორების უფროსი. ოპერატორები კი ის ადამიანები არიან, ვინც 24 საათის განმავლობაში სხედან იღებენ თქვენ ზარებს, ძალიან მშვიდად პასუხობენ და რასთავარია გეხმარებიან ყოველთვის, როდესაც თქვენ მათი დახმარება გჭირდებათ. გამარჯობა ბატონო ოთო. სხვადასხვა პროფესიის ადამიანები ჩავთო და ერთი თვით მიწვე საშუალება იყვნენ ჩვეულებრივი ოპერატორები, თქვენ ხართ პირველი. Წარმატებას გისურვებთ. Ამისთვის საჭიროა ფორმა, რომელიც აუცილებელია ჩვენთვის. Მოვირგებ დიდი სიამოვნებით. Მოიზომოთ. Აუცილებლად. Შემდეგ ჩვენ შეგვიძლია შევიდეთ დარბაზში და მივიღოთ საქმე. Მე ჯუმახლა დღეს იმდენი საათი ვმუშაობ, აქ დაძინებას მომიწევს. Არ შემომყვე ხა. Მე მზად ვარ. Ძალიან კარგი, ხო რომ მოვირგებთ, ხო შეგვიძლია შევიდეთ დარბაზში და დავიწყოთ ზარის მიღება. Ეს არის ჩემი ადგილი, გამარჯობა. Გონც აი ეს ეკრანზე რა ხდება? ამდენი რამე რატომ გვაქვს მონიტორზე? ეკრანზე ხდება, ანუ ეს სიებრა სკოპს გახსნილი არის საქმეების სია, რომელიც თბილისის მასშტაბით არის შემოსული ჩვენთან ამჟამად. Ანუ აქედან ხედავთ ამას? ოდენში გვაქვს ამჟამად 13 საქმე, რაიონულ განაწილებს მიხედვით, ანუ 13 ადამიანი ელოდება ჩვენგან პროდუქტის სასწრაფო. აქედან მხარეს რა ხდება? აქეთ ეკუთვნის ვიდეო საპატკო ვიდეო ჩარიმებს. აჰა. იქით ეკუთვნის საგზაო შუქნიშნებს. მივიღე რაღაცა მისგან, არ ვიცი, დავალება რომ ვარ ცუდად და მე საჭიროება სასწრაფო. მე რას შვები? ვამის ამართებ? ვეკითხებით, გსაჩნებოთ სასწრაფო დახმარების გამოცხადება. აა და მიწევთ მის რეგიონში, რომ მე მოვხდინოთ ფილტრაცია. Მე ვიულობ. გეტყვით რომ აქ ბევრად საპასუხისგებლო სამუშაოა, აქ არც ერთი შეცდომა არ გეპატიება, იმიტომ რომ ერთმა შეცდომამ შეიძლება ძალიან დიდი ზიანი მიაყენოს ადამიანს. მზად ვარ მივიღო პირველი ზარი ჩვენი მოსახლეობისგან. 1 2 3 გისმენთ? 1 2 3 გისმენთ? 1 2 1 1 2 გისმენთ? Hello, გისმენთ? 1 2 2 გისმენთ? სასწრაფო დახმარება ჩხორო წყოში დიახ. საჭიროება რა არის, ვინს რაჭირს? სიცხე რამდენი? 38-ამდე მოზარდია თუ ზრდასრული? წელი თუ შეიძლება ასაკი? ვაშასე პირველი ზარი მიღებულია ჩხოროწყუს რაიონში წავა ბრიგადა, რომელიც 58 წლის ადამიანს დაეხმარება, რომ დაძლიოს ვირუსი. ანუ ამ შემთხვევაში როდესაც უფრო მობილიზებული ვიყავი. ისნის დაშლილებში. ქუჩა რო თქვა, არ შეიძლება კონკრეტულად. წნე, ცუდათა გული აქვს, წნე აქვს, მაღალი დაბალი არ იცით, დიახ. ასაკი რა აქვს, მიღებულია გამოძახება, ვეცდებით რომ ძალიან მალე მოვიდეს სასწრაფო. Მადლობა. ძალიან რთულია, მართლა ძალიან რთულია. ფსიქოლოგიურად მოითხო ძალიან მყარ ნერვულ სისტემას, იმიტომ რომ არის შემთხვევები, როდესაც არის ძალიან პანიკური ზარები, ვერ ვარკვევთ რა დახმარება ესაჭიროება, ვერ ვარკვევთ რა მისამართი არიან და შესაბამისად ეს აყოვნებს და დახმარების სისწრაფეს, რამდენად სწრაფად მოახდენთ რეაგირებას. ეს არის ოპერატორი, რომელიც ყოველთვის სმენა დაქოითებულების ზარს იღებს, ისფლობს ჟესტურენას და ახლა ამ წუთას მე პირველად ხედავ ეგეთ რამეს და ვფიქრობ, რომ ისერად მოხდება ამ ადამიანის დახმარება, როგორც მივხვდი, მას კარები დაეკეტა, თუ სწორად მივხვდი. მეორე სართული. თქვენ იწერთ პარალელურად შეკვეთას, ხო? ნომერი 7. ნომერი 7. მარტო იმყოფები?
Anu martova sahtshi rogorc miuxti karebi chaeketa, kho? Batono, ver afixos gaqebas da martova miqeba sahtshi. Aha, zari miqebulia. Ari nerulo, male mova. Tu dagekhmarebia. Smen dakoitebuli adamiani ese pirdapir ver darekavs rogorc uchi uren daregistrirdes, kho tkuentan. Ratsva unda, asma tijize unda daregistrirdes qova variantshi. Da ჩვენთან მე ეს ჩდება თვითონ ის ლინკი რომელიც იგზავნება ჩვენთან ჩვენ სვამატებთ ანუ ხლა აქ არის სია იმ ადამიანების ვინც უკვე დარეგისტრირებულია თქვენთან მე მგონი დარეგისტრება რთული არ არის და ყოველას ვისაც აქვს ეს პრობლემა ან ოჯახის წევრს შეგიძლია დაარეგისტროთ მარტო სახლში დარჩება თუ რაღაცა სხვა პრობლემა ექნება აი ეს ოქროს ადამიანი დაეხმარება თქვენ საიდან ფლობთ ჟესტურ ენას მე ბავშვობიდან ვიცი ოჯახის წევრები ხავს სმენა დაქვეითებული და ვიდან ვისწავლე მე თვითონ am o mică საშუალება რომ ასფორმის სამსახურში დავეხმარო რომ ეგეთი რა გამოდის. Then recout 112-ში მაშინ თუ გნებავთ სასტრაფოს გამოძახება საპატრულოს ან სახანძრო სამაშველოს. სხვა შემთხვევაში აქ დარეკვა უბრალოდ არაფერში არ ჭირდება. ერთხელ გეტყვით, ძრუ გამოძახება დაჯჯადია. მოკლედ ტოვებ ამ არაჩვეულებრივ შენობას და დღის შოუს დასრულების შემდეგ ყისიერად გავჩნდები 112-ში დროებით. Și unde David, ucan da obrunde, dăm teledre, campania amas gulis, cum să spun, ești dreptul să-i dai gata, operatorul. Da, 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 da,